Et mon gars, c'est un peu de chocolat, c'est un peu de goûter aussi, des chemises pour les chiens de cas, il traite son contrat dans le cas, ni sur Clash Royale, c'est un presque à Sarsenel Gorsa et Chest Tabiro, mais მაქამდე კი გავაკეთებ შეტევას ევას როგორც ისიც ასევე იყო ახალი ინვენტები, აი ეს ერთი დავხური ახლა ეს ამაქ დასახური რომელსაც არ ვიცი ალბათ არ გავი ლიმიტები ჩესტია და ძალიან ბანძი პრიზია. მოდი ახლა შევუტიოთ ჩვენ გავაკეთოთ ერთი შეტევა, აი როგორც ხედავთ დაიწყო ჩვენი შეტევა და ყავს ჩვენ დექში ახალი ქარდი რომელიც არის graveyard-ი როგორც ხედავთ. და დაგვისვა ჯაიანთი რომელსაც არ ვიცი რა უნდა დაგვისვას ჯერჯერობით, ალბათ ვალკერი რომელიც არ უშველის აქ ძალიან ცუდ სიტუაციაში ვართ, აქ ზაპი ო გრეივიარდი ამასაც ქონია, ნუ ეს თაური გაგვიტანკა უცასტიკა და ვიცი ძალიან ძლიერ მოწინააღმდეგე შეხვდა, უბრალოდ ძლიერი რა კარგი დექი თავის ჩემ არენასთან შედარებით, აქ ბანდიტი გავაყოლოთ ამათ ელექტროს და ექსკიუშინერს, ელექტრომ როგორც ხედავთ ვაიმე ვაიმე პეკა პეკა კარგად თამაშობს ძალიან და პეკა საით წავიდა, what the fuck man, ჩვენ 200-ით ვერ დავაკელით როდესაც იმან თაური გაგვიტანკა, ნუ ეს არაფერია, ეს ჯერ დასაწყისია, იმედია ერთ მაინც გაუტანკავ და საჰაერო არ გყავს საერთოდ ჯერჯერობით, ამიტომაც გაუშვი ვალკირიას. აი ესე ვიგივე ტაქტიკით ვიტევს, ამიტომაც ჩვენს არ დავაყოვნოთ. აი ახლა გაგვეხსნა საჰაეროები, ზაპიც და ყველაფერიც. წამოვიდა სკელეტონ არმია. ამა მეგანაითმა განადგურა ეს ჯაიანთი, მაგრამ ესენი მაინც დარჩნენ, მოდიან. როგორც ხედავთ ეს გრეივიარდი მაქვს ორ ლეველზე, რომელიც მომივიდა ორჯერ. არ მიყიდია საერთოდ. და ნახოთ ახლა დაიწყო 2x ელექსირი და მარცხენა თავზე დაიწყებ შეტევას, ჩვენც დავაწყოთ, არ დავაყოვნოთ და არ ვაცადოთ რომ მოგვიახლოდეს საერთოდაც. ახლა გამოუშვა ეს და მოდი დავაგდოთ, ნახოთ graveyard-ი რა სიზავს, დავაგდეთ graveyard-ი. რავი დასპავნებას ვერ ასწრებენ ალბათ, ისე graveyard-ი გვიდეფავს ასე შეიძლება ითქვას. აჰა, ეხლა უკვე შევედით ჩეტევაში, მეგანაითი შევიდა, ბანდიტით გავაყოლეთ, აქ ლოგია საჭირო, თან პეკა ურტყავს, მეორე ელექტროვიზარდი, ბანდიტი, ეს თაური გაიტანკა, ვაგროვებთ ეხლა ელექსის ამ გრეივიარდისთვის, რომელიც უკვე დავსვით. და აი როგორც გითხარით, ჩვენი შეტევა მოვიგეთ, აქ დავზაპოთ, მაგრამ წინასწარ არ ვიცი რამდენად შეიძლება ითქვას ეს და ნუ თითქმის ცოტაც ნუ ერთი ლოგი და საქმე დასრულებულია. აი ძალიან ადვილად მოვიგეთ ეს შეტევა როგორც ხედავთ, მეგობრებო, თუ დაწყებისას ასევე ძლიერად შეგიტიათ, არ დანებდეთ, ბოლომდე იბრძოლეთ, იმიტომ რომ ყველაფერი შესაძლებელია, აი როგორც დაინახეთ. მოდით ეს სილო ჩესტი გავხსნა და დავიწყოთ ჩესტების გახსნა. გავხსნათ არენა 10 სილო ჩესტი, 62 გოლდი, მინი პეკა, ნუ არაფერი დიდი არა უშავს. გავხსნათ ხა ქრომ ჩესტი, ნახოთ რა ამოა, არ ამგონია დიდი არაფერი, მაგრამ 6 კარგია, ეს კარგია, 514 ოქრო, 2 ჯემი, 3 მუშკეტერი, 4 გობლინ ხატი ცოტა. Royal Giant 34 და Elite Barbarians-ი ნორმალურია, მაგრამ Epic მაინც არ მოვიდა, კაი იყო, მაინც შედარებით Silver Chest-თან შედარებით. ეხლა გავხსნით Royal Job-ი Arena 10 Lightning Chest-ი ვითომ. Magical Chest-ი თუ ეს, მოდი პირველი გავხსნათ. რაღაც უფრო მგონია, რომ ეს უფრო საინტერესო იქნება.
მაგრამ გონი აქიდან რომელიმეს არჩევა მოგვიწევს. Მოდი გავხსნათ ეს. ხუთი სტრაიკია, შესაძლებელიო ასე დაგვიწერა. 16 არჩევი და არ მოგვიდა არაფერი ეპიკ კარდი. Კარგი, ეს გავხსენით და არა, შესაძლებლობა გვაქვს ავირჩიოთ მეორე ჩესტიც, ანუ გასახსნელი დარჩა ეს ჩვენი მაგიკალ ჩესტი 8 კარდია 1140 გოლდი, კენონი 5, სკილა კამბარელი 7, ტესლა 10. Commonები იმედია მორჩა, ეხლა რეალები არ ამოსულა და ეპიკია მოა ალბათ 17 თუ ან რაღაცა ეგრე, ან 4 არ ვიცი. 4 ვიჩია მოვიდა. Ну нормальный იყო, არ იყო თლაც 300. Ოქროს მომატება უფასოდ ავიღოთ. Ეს ასე მეგობრებო, დღეისთვის უკლეს იყო. Моклет დაელოდე შემდეგ ვიდეოს, თუ მოგეწონთ ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი და დააწერეთ კომენტარებში თუ გინდათ რომ ასეთი ვიდეოები კიდე გადავიღო. მოვა შეხვედრამდე ნახვამდის.